ამ ვიდეოს მიზანი არის რომ დავიწყოთ აი ამ განმარტებით, რაც ნახეთ ვექტორული ნამრავლის განმარტებით და ვაჩვენოთ რომ ამის დახმარებით და აი ამ ჩანაწერის დახმარებით რომ ა გამრავლებული b-ზე ოღონდ სკალარულად რომ უდრის a ვექტორის სიგრძე გამრავლებული b ვექტორის სიგრძეზე და გამრავლებული კოსინუს თეტაზე აი ამ დებულების რაც ნუアドレス ნახეთ უკვე და აი ამ ჩანაწერის დახმარებით მინდა მივიდე იქამდე რომ ა ვექტორი გამრავლებული ბ ვექტორზე ვექტორულად და აღებული ამისი სიგრძე არის ა ვექტორის სიგრძე გამრავლებული ბ ვექტორის სიგრძეზე და გამრავლებული sin თეტაზე ესე იგი თუ ეს უკვე იქითი შეგიძლიათ არ ნახოთ ვიდეო იმიტომ რომ სუბთა დამტკიცება იქნება ეს ვიდეო და მეტი არაფერი მაგრამ მე თქვენს ადგილს მაინც ნახავდი იმიტომ რომ ძალიან ლამაზი არის ესეთი დამტკიცებები ჩემი აზრით მე ძალიან შეამონებს მაგალითად და შეიძლება თქვენც გესაამონოთ თან საინტერესო არის ამის ნახვა უ껏 გააზრება რომ რეალურად ძალიან კარგი ახალ კავშირი არის ერთმანეთთან ვექტორული და სკალარული ნამრავლი ორივე არის ა იმ ვექტორებზე razor-ს საუბრობთ ამ ვექტორების სიგრძების ნამრავლი უბრალოდ ერთი კოსინუსს ნამრავლებდა მეორეა sin-ით ძალიან ძალიან საინტერესო კარგი სანახავია ჩემი აზრით და ამიტომ მოდი შეუდგები საქმეს და ალბათ ხვდებით რომ ანუ კალიგრაფიის სილუეზებზეც კი ეთწობა რამდენად და თუ თული იქნება ეს დამტკიცება, რომ შეემზადეთ. ესე იგი, საერთოდ ამასაც კი ცოტა ზემოთავ ზევ, რომ არფერში შემიშალოს ხელი. აი ესე. ახლა დავიწყოთ, ესე იგი ახლა. დავიწყოთ ესეთი რაღაცით. მოდი ავიღოთ ა ვექტორი გამრავლებული ვექტორულად b ვექტორზე. აი ამისი კვადრატი. તો ნახოთ, რისი ტოლი არის ა ეს კვადრატი, ანუ გავშალოთ და დავწეროთ ხადის სახით. ანუ აი ეს, ეხლა მინდა ავიღო კომპონენტ კომპონენტ და ავიყვანო კვადრატში. ეხლა ეს რას გულისხმობს? ეს გულისხმობს, ანუ ეს იქნება პირველი კომპონენტის კვადრატს, ესე იგი ეს იქნება a2 b3 - a3 b2 კვადრატში დამატებული მეორე კომპონენტი კვადრატში ა 3b1 - a1b3 და ამასთან ამატებული მე3 კომპონენტი კვადრატში a1b2 - a2b1 ახლა ეს საიდან მოვიტანე შეიძლება გიჩნდებათ კითხვა და უცებ გაგახსენებთ რომ ვექტორის სიგრძის კვადრატი გახსოვთ ალბათ ძინავ ვიდეოებში დაუკავშირეთ скаლარულ ნამრავლს. ანუ თქვით, რომ x ვექტორის სიგრძის კვადრატი იგივეა, რაც x ვექტორი გამრავლებული x ვექტორზე скаლარულად, ხო? და ანუ ეს უკვე იგივეა, რაც x1-ის x1-ზე ნამრავლი + x2-ის x2-ზე ნამრავლი + ასე შემდეგ, ну xn-ის ჩათვლით, ხო? + xn-ის xn-ზე ნამრავლი. ზუსტად მაგას ვაკეთებ აქ. ალბათ ჯობდა ჯერ მეທქონო ეს ამას ვიყენებდი და მეਰੇ დამეწერა, მაგრამ ნუ, მაინც ხომ თქვიცი. ანუ გავიხსენეთ უბრალოდ რომ ვექტორის სიგრძის კვადრატი არის ამ ვექტორის თავისთავზე სკალარული ნამრავლი. კარგი, მოდი ახლა შეუდგეთ ამის გაშლას და ვეცდები კომპაქტურად და ისე დავწერო. დავაჯგუფო რაღაც ლოგიკით, რომ მე საქმე გამარტიოს. ესე იგი, დავიწყოთ პირველ რიგში a2b3 თავისთავზე ნამრავლდება, ესე იგი მექნება a2 კვადრატში b3 კვადრატში შემდეგ მრავლდება ნუ ან ჩョულობრივი კვადრატის გახსნა არის ხო ამიტომ პირდაპირ ბევრ ბევრ ფილოსოფიას არ დავიწყებ შემდეგ -2 ჯერ და ეხლა a და b დავწეროთ უბრალოდ ზრდადობით რომ რამე კანონზომიერება გქონდეს ხო ანუ ინდექსები ზრდადობით a2 a3 b2 b3 તો बोलो ეს გამრავლდება თავისთავადზე a3 კვადრატში კვადრატში და b2 კვადრატში. კარგი. და ნუ ეს პლუსი წხადე. ასე იქნება პლუსი. კარგი. ახლა შემდეგი. ახლა მეორე გავშალოთ. ესე იგი, ეს იქნება იგივე ნაირადს დამატებული ამას. ხვდებით ალბათ, რომ ახლა აქეთ იმით დავაჯგუფებ, რომ აქეთ სხვა რაღაც მე გავაკეთო. a3 კვადრატი b1 კვადრატი - 2 ჯერ a1 a3 b1 b3 +a1²b3² તો બોલો +a1²b2² - 2a1a2, ანუ ამას ვაკეთებ, ხო? a2b1b2 + a2²b1² კაი, ეხლა მოდი, ეს დავაჯგუფოთ ცოტა ლამაზად. და თან ისე რომ გაგვიმარტიოს ხორბანო, აი ეს ყველაფერი. რიסי ტოლია. მოდი ავდგეთ და კონკრეტული ლოგიკით გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ წევრები. გერძოთ. აი ხლა აი აქ აი მაშინ ა1 კვადრატი გავიტანოთ კვადრატული წევრები და ფრჩხილებს გარეთ, ესე იგი ა1 კვადრატი მაქვს აი აქ და ა1 კვადრატი მაქვს აქ. ფრჩხილებს გარეთ თუ გავიტან, ექნება ა1 კვადრატი და b2 და b3 კვადრატის ჯამი ხო? ფრჩხილებში დარჩება b2-ის კვადრატს პლუს b3-ის კვადრატი. ანუ ა წვრიდან და ამ წვრიდან a1 კვადრატის ფრჩხილებიდან გატანავთ кенი. მეტი არაფერი არ მიკთია. შემდეგ ამას დამატებული ეხლა a2 გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ. a2-ის კვადრატი ხო ნახოთ სად არის a2-ის კვადრატი? 1-ი აი ახა და 1-იც აი ახა. ესე იგი b1-ის და b3-ის კვადრატების ჯამი დაურჩება აქ? b3-ის კვადრატი და ახლა მიხდებით ალბათ რომ 103 გავა და ამ ალბათ იმასაც მიხდებით რომ შეიძლება აღარვეძებო 2 3 1 3 ესე იგი 1 და 2 უნდა იყოს მაგრამ მაინც შემოწმოთ 103 კვადრატი არის b1-ის კვადრატთან და b2-ის კვადრატთან ესე იგი მართლაც b1-ის კვადრატი + b2-ის კვადრატი ძალიან ხშირად ეგეთი ინტუიტიური რაღაცებიც კარგია ხოლმე რომ მეც ახლა სამი რაღაცა მაქვს ორნაირი ფრგული ნახე და ნუ მესამენაირი ფრგული დარჩა ხო ლოგიკურია რომ ეგ უნდა იყოს ახლა კარგი ახლა ეს იყო მხოლოდ კვადრატული წევრები ანუ მოდი ხაზს გავუსვამ ყველას რომ ესენი, ესენი აყვანილი გვაქვს ყველა, გამოყენებული. აი ხოლმე ეს დავაჯგუფოთ. ამის დაჯგუფება უფრო მარტივი საკмеია შედარებით. ამას გამოაკლდება. მოდი 1-ს დავწერო, დამნეველი არ იყოს. გამოაკლდება ამათი, ამათი დაჯგუფება, რაც იქნება 2, ესე -2 გავიდება ფრჩხილებს გარეთ და ეხლა ფრჩხილებში რა დარჩა? ფრჩხილებში უბრალოდ შეგვიძლია ეს წევრები შევყაროთ და მეტი არაფრით ფიქროთ არაფერს. ამიტომ პირდაპირ თანმიმდევრულად შევაგდებ. A2, A3, B2 b3, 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 b3 Khaj, açgala, + a1 a3 b1 b3 + a1 a2 b1 b2. აი. ახლა ჯერ-ჯერობით რაც გავაკეთეთ, არის ის, რომ აი ეს წევრი, კი არა და ეს გამოსახულება, უბრალოდ ვიცით რომ უდრის ვიცით რომ უდრის აი ამას. ანუ ა кроს ბ^2 ა ვექტორის ბ ვექტორზე ვექტორული ნამრავლის აი ამ ვექტორის სიგრძის კვადრატს. კარგი. ახლა ცოტახანს გავgetChildrenეთ აქ. ახლა გავაკეთოთ მეორე ჩახლართული რაღაც. ავიღოთ გამოსახულება ა ვექტორის სიგრძე გამრავლებული ბ ვექტორის სიგრძეზე და გამრავლებული კოსინუს თეტაზე, ხო? ეს რას უდრის ვიცით? ეს არის ა ვექტორი სკალარულად გამრავლებული ბ ვექტორზე. და ეს ვიცით, რომ არის a1b1 + a2b2 + a3b3. მოდი ახლა ვიწვალოთ და ეს ავიყვანოთ მთლიან კვადრატში. ანუ, ესე იგი, a1-ის სიგრძის, კერძო, a-ს სიგრძის კვადრატი, b-ს სიგრძის კვადრატი, cosinus კვადრატი, ეს გამოსახულებაა ესე იგი კვადრატში, მაგრამ ამას თავიდან نبოთ, აი ეს გამოსახულებაა კვადრატში. ანუ, ეს გამოსახულება მრავლდება თავის თავზე. a1b1 + a2b2 + a3b сами. კარგი, ეხლა მოდი ამათი გამრავლება დავიწყოთ და დავაჭუპოთ. ესე იგი, a1b1-ზე იქნება a1 კვადრატში, b1 კვადრატში. ანალოგიურად a2. ვაი, მოდი, ჯერ ამას მეყოთ. a1b1-ზე ეგა. შემდეგ a1b1 გამრავლებული a2b2-ზე. ეს იქნება a1 a2 b1 b2 და ბოლო წევზე გამრავლებული იქნება a1 a3 b1 b3. კარგი, ახლა გადავიდეთ მეორაზე გამრავლებაზე. ეს იქნება a2b2a1b1. ახლა მოდი ასე ნახოთ. a2b2 გამრავლებული a1b1-ზე რას მომცემს? a2 b2 a1 b1. იგივე წავрим მომცა ხო, ამიტომ ის ქეშტავწერ. მერე a2b2 თავისთავადზე გამრავლება, ესე იგი a2 კვადრატში b2 კვადრატში და a2b2a3b3, ცალკე დავწეროთ ცოტა მოშორებით. და ეს სხვა წვილ შესაბამება, ესე იგი A2 A3 B2 B3. და ახლა მესამე, ესე იგი A3 B3 A1 B1-ზე A3 B3 A1 B1-ზე აი ეს მეצვილია. შემდეგ A3 B3 A2 B1-ზე A3 ბ სამი ა ორი bercა მოკლედ ამას მივიღებთ ამით პირდაპირ დავწერ ა2 ა3 b1 b3 ანუ ამის გამრავლებით ამაზე მიიღება აი s და ამიტომ იგივე დავწერე ქვაში და ნუ bold-ს თავისთავადვე გამრავლება ესეც ა3 კვადრატში b3 კვადრატში კარგი ახლა მოდი ეს დავაჯგუფოთ ესე იგი ახლა ეს რომ დავაჯგუფოთ ა მოდი უფრო ლამაზად ვიზამ ეხლა ეს რას უდრის ესე იგი r1b1^2 ა 1b1^2-დან ფერებსაც მიაქცეთ ყურადღება. დამატებული a2b2^2 a2b2^2 დამატებული a3b3^2 a3b3^2. და შემდეგ დავაჯგუფოთ დანარჩენი წევრები. Ну, ახლა რას ვაკვირდებით? Гвакс 2-ციალი ეს წევრი, 2-ციალი ეს წევრი, 2-ციალი ეს წევრი. Amitom ეს იქნება плюс ორჯერ და ფშილებში გვექნება ა1a2b1b2 ა1 ა2b1b2 პლუს ა1a3b1b3 ა1 ა3b1b3 პლუს ა2a3b2b3 ა2 ა3b2b3 აი ხომ უნდა დააგვიდოთ ერთ რაღაცას. მოდი შევადაროთ. აი ეს რაც მივიღეთ. იმასაც რაც მივიღეთ ზემოთ კერძო შევედაროთ აი ეს შევედაროთ აი ეს მეორე თუ მეოთხე რეალურად წევრი. ესე იგი, გვაქვს ა1a2b1b2. ესე იგი, ა1a2b1b2. აი ეს სხვა ფერი მინდა. აი ეს არის ა1a2b1b2, ა1a2b1b2. შემდეგ გვაქვს ა1a3b1b3. ახაც გვაქვს ა1a3b1b3. да а2 103 b2 b3 а2 103 b2 b3 орзе გამроლებულია эсეც და эსეც უბრალოდ ერთი არის დადებითი მეორე არის უარყოფითი ახლა ხვდებით сайт მიდის ეს ყველაფერი მაშინ მოდი ауდგები მე და ახლა ეს ზედა გამოსახულება არის აი ეს და ქვედა გამოსახულება არის აი ეს ხო მაშინ ესენი რომ შევკრიბო მოხდება ძალიან კარგი რაღაც აი ეს ორი წევრი მოდი სხვა ფერი თვითონ აი ეს ორი წევრი ხო გაბათილდება ანუ მე შეიძლება დავწერო ა كروس ბ ამას ეს კვადრატში ამას დამატებული ა ვექტორის სიგრძე კვადრატში ბ ვექტორის სიგრძე კვადრატში კოსინუს კვადრატ თეტა ტოლია და შეიძლება დავაჯამო მარტო აი ეს დარჩენილი კვადრატული წევები და tan დაუკვერდეთ ესეთ რაღაცას ახლა აი, კომა უკვე, აი, უი, საათაშორის ჩემი ჩემი სიკვდილი, როგორც იტყვიან ხოლმე, კვადრატები დამიკლია აქ თითეულისთვის, რაც ალბათ იმედია შეამჩნიეთ და ყოჩაღ თქვენ. ა ეს გადმოუწერე აქ, ეს გადმოუწერე აქ და ეს გადმოუწერე აქ. რატომაც კვადრატები პირველ წევრებს არ უქენი დაвчаგრე, არ ვიცი რატო. რეალურად ყველა არის კვადრატში. ეხლა ეს წევრი და ეს წევრი რომ შევაჯამოთ, ანუ რეალურად ხომ ამათ ვაჯამებთ ხო? აი ამ აი ამ ცისფერ კერცისფერ, რაცისფერ. აი ამ ვარდისფერ რაღაც ფიგურაში მოქცეულ ჯამს და აი ამ ვარდისფერ ფიგურაში მოქცეულ ჯამს ვაჯამებთ, ვამბობთ რომ ეს და ეს გაბათილდება და არცსcan ვიხილავთ და ახლა დაგვჩა ზედა და ქვედა სამეული. ეს შეესაბამება ამას ფერებით მაგით და გავაკეთეთ და ა1 ბარემ რო გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ ა1 კვადრატი ფრჩხილებში რა დამრჩება? ა1 კვადრატი რომ გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ ფრჩხილებში დამრჩება. b1 კვადრატი + b2 კვადრატი + b3-ის квадрат rất ძალიან საინტერესო ალბათ მიხდებით რატომაც შემდეგ ა ორი რომ გავიტანოთ აი აქ ფრჩხილებს გარეთ ა2 კვადრატში b2 b1 b3 ესე იგი აქაც b1-ის კვადრატი + b2-ის კვადრატი + b3-ის კვადრატი და ბოლო წევრიც ანალოგიურად a3-ის კვადრატი b1-ის კვადრატი b2-ის კვადრატი b3-ის კვადრატი ეხლა დააკვირდით რომ b1 b2 b3 b1 b2 ყველგან გვაქვს 3 მეე წევრი და ეგეც შეგვიძლია გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ, ხო? მაშინ ეს შეიძლება გადმოაკოპირო უბრალოდ. აი ეს გამოსახულება. აი ეს გამოსახულება. ტოლი იქნება შემდეგი რამის. ეს იქნება a1 კვადრატს + b1 კვადრატ, პლუს a2 კვადრატი + a3-ის კვადრატი. გამრავლებული b1-ის კვადრატს პლუს b2-ის კვადრატს პლუს b3-ის კვადრატს. ანუ b1-ის კვადრატს პლუს b2-ის კვადრატს პლუს b3-ის კვადრატს გავიტანოთ ფრჩხილებს გარეთ და მივიღე ეს გამოსახულება, ხო? ახლა ეს გამოსახულება რას შევარ გავგონებთ? მოდი, ნახოთ. ეს რა არის? ეს არის ა ვექტორის სიგრძე. ხო? ეს არის ა ვექტორის სიგრძე ოღონდ კვადრატში. ანალოგიურად ეს არის ბ ვექტორის სიგრძე კვადრატში. გავიხსენოთ, ხო? ბ ვექტორის სიგრძე განვარტებული არის როგორც ფ ეს უ სკალარული ნამრავლიდან თავის თავზე, ანუ ბ ვექტორის კვადრატი იქნება თავის თავზე სკალარული ნამრავლი, და თავის თავზე სკალარული ნამრავლი აი ეს არის. და ანალოგიურად აქაც. ეს იგი, შეიძლება გადავწერო ეს გამოსახულება შემდეგნაირად. აი ეს პტოლი არის. წოლი არის ა ვექტორის სიგრძის კვადრატი გამრავლებული ბ ვექტორის სიგრძის კვადრატზე. აი, სწორფერია. გამრავლებული ბ ვექტორის სიგრძის კვადრატზე. ახლა შეიძლება ორივე მხარეს გამოვაკლო, აი ეს ყითელი წევრი. მაშინ მარცხენა მხარეს დამრჩება რომ, აიცა, სწორფერია ეს. მარცხენა მხარეს დამრჩება ა ვექტორი, ვექტორული ნამრავლი ბ ვექტორზე, ამის სიგრძის კვადრატი. ტოლია ა ამას თოთი ერთფერში დავწერაცი ა ვექტორის სიგრძის კვადრატი ჯერ ბ ვექტორის სიგრძის კვადრატს გამოკლებული ა ვექტორის სიგრძის კვადრატი ჯერ აი სიგრძის კვადრატი ბ ვექტორის სიგრძის კვადრატი გამრავლებული კოსინუს თეტაზე. ახლა ეს შევიძლია ფრჩხილებს გარეთ გავიტანო, ხო ეს სიგრძების კვადრატები ექნება ა ვექტორის სიგრძის კვადრატი ბ ვექტორის სიგრძის კვადრატი 1 - cosinus კვადრატ, ой, oh, yeah, cosinus კვადრატ დაមក და cosinus კვადრატ თეტა. 1 - cosinus კვადრატ თეტა. ალბათ გახსოვთ, რა არის? გავიხსენოთ, რომ sinus კვადრატ თეტას პლუს cosinus კვადრატ თეტა არის 1. ესე იგი, ეს არის sinus კვადრატ თეტა. ანუ გამოგვივიდა, რომ ა ვექტორი ვექტორულად გამრავლებული ბ ვექტორზე აღებული არის სიგრძის კვადრატი არის ა ვექტორის სიგრძის კვადრატი, ბ ვექტორის სიგრძის კვადრატი, კოსინუს, კი არა, ტანკოსინუს, sin² თეტა და drum roll შეგვიძლია ა ვექტორის სიგრძე თორმე წოლია, კვადრატულ ფესვს ამოვიღეთ ორი მხარეს, დადებით ფესვი. ა სიგრძე გამრავლებული ბ-ს სიგრძეზე გამრავლებული sin თეტაზე. ანუ აი მივედით იმ შედეგამდე, რაც გვინდოდა. აჩვენეთ რომ მართლაც ა ვექტორის ბ ვექტორზე ვექტორული ნამრავლიც რა ვექტორსა זვიღებთ მაგის სიგრძე არის ა ვექტორის სიგრძე გამრავლებული ბ ვექტორის სიგრძეზე და გამრავლებული მათ შორის კუთხის სინუსზე